მოგესალმებით, ეს არის საბა გეიმერ საბანაძე და მე დღეს გასწავლი თუ როგორ გადმოვიჭერთ მობიზენი. თუ თქვენ გაქვთ მარტო Play Store და არ გაქვთ App Store და უნდა შეხვიდეთ Play Store-ში. აი აქ უნდა ჩაწეროთ მერე მობიზენ. ვისაც Samsung-ი გაქვთ, უნდა გადმოწეროთ აი ეს. და რა ვიცი, უნდა გადმოწეროთ კიდე ეს. რა მე მაგალითად სხვა მაქვს გადმოწერილი. კარგით მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო და აბანახვამდის.